სახალხო ეთერის გახალისებაზე მეცხრე ხის გადაცემა ტოპ 9-ის წამყვანებმაც იზრუნეს. მათ მოსახლეობას სახალისო კითხვები დაუსვეს, ასევე მიიღეს სახალისო პასუხებიც. აღნიშნული თაობაზე თავად ტოპ 9-ის წამყვანები გვიამბობენ. მოგესალმებით, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ახალციხის ცენტრალურ ბაზარში. ტელეკომპანია მეცხრეახის გადაცემის ტოპ 9-ის წამყვანებმა გადაწყვიტეთ, რომ სახალხო ეთერის გახალისებაში წვლილი ჩვენს შეგვეტანა. ჩვენ მოვიფიქრეთ სახალისო კითხვები და ვნახოთ, რას ფიქრობენ ადგილობრივები. გამარჯობა. გამარჯობა. სახალხოთ ამერიკელი მონღოლები ჩამოყავთ ახალციხეში Twitter-ი და Instagram-ი. როდესაც გაიგეს ნინო ჩხეიძემ და გიასურამელაშვილმა, თქვენ მოდი ჩვენ იმღერებთ ახალციხეში, ქართველებიო და ჩვენ იმღერებთ და თქვენი აზრით რომელმა ჯობია რომ იმღეროს? ნინო ჩხეიძემ. ხო, ნინო ჩხეიძემ. უსმეთ ნინო ჩხეიძეს. ჰა? უსმე? ხო. მე ვფიქრობ გიასურამელაშვილი. აფა, გიყვართ ეს მომღერალი გიასურამელაშვილი? ანუ როგორც მომღერალი? როგორც მომღერალი კი? მე მირჩევნია ჩემი ხალხი ჩამოვიდეს ჩემს ქვეყანაში, ის იყოს ნინო ჩხეიძე, ძალიან მიყვარს და ვაფასებ ამ ხალხს და მომწონს როგორც მომღერალი. გიასურამელაშვილსაც ძალიან მომწონს მისი სიმღერები და მირჩევნია მაგენი ჩამოვიდეს აქან. არა, აქ მშვენივრად ჩემს პირადად ჩხეიძე იმღერებს სურამელაშვილი თუ ლექსენი გამომა. ამასთან მშვენობა არ აქვს. Twitter-ის და Instagram-ის. არა, არ არის. არ გაგიგია მაგ ჯუბში არაფერი. პირველად გავიგე ახლა თქვენგან. Twitter და Instagram. ხო? აი, ვიცი უფრო ისინი ცოტათ მომგებია. კი. ტუქსმენიათ მათ შესაძლებელი. ბევრი არაფერი. ნინო ჩხეიძემ რა თქმა უნდა ჩვენმა. რატომ ფიქრობთ ასე? რა ვიცი, აბა. მაინც კარგი მომღერალია. არა, აქ ახლა მნიშვნელობა ეროვნებას, მაგრამ აინც ქართველები რო არიან შვილო? თუ ისო, თუ გაგიგია ცოტა ეს ამერიკელი მომღერლები, Twitter-ი და Instagram-ი. არა, ეგეთი რამე არ ვიცი. უსმენ თუ არა გიასურამელაშვილს? როგორ არა, როგორ არა? გიყვართ ხომ ამ ძმებს? ძალიან. ჩემი აზრით, ჯობია რომ ქართველ ადამიანმა თავის საქართველოში იმღეროს. იმღეროს, მაგრამ თუ უსმენ Twitter-ს და Instagram-ს. თუ ნინო ჩხეიძეს უსმენ? ნინო ჩხეიძე ნამდვილად მიყვარს, ნინო ჩხეიძე კი. სურამელაშვილმა და ნინო ჩხეიძემ. აი ეგრე, რა ვიცი. გიყვართ? თუ გირჩემია საქართველოს მაინც იღეროს. ქართველი მისჩენია რომ მაინც იღეროს. თუ იცით მათი სიმღერები ზეპირად? რომელი მე? აი მაგალითად ჰიტი ერთ-ერთი რომ დაგვისახელოთ უბრალოდ. ძალიან ბევრი, მაგრამ თუნდაც დაგვიკონკრეტეთ ერთი კონკრეტული სიმღერა. ნინიკო. ჩემო ნინიკო. ჩათო მომწონს ძალიან ქართულ სიმღერას მღერიან გიასურამელაშვილიც ნინო ჩხეიძეს და ნინიკო ნინიკო ძალიან მიყვარს. გასიმღერე. დამარიცხთ არა შემოები. იცი? ხო. მოდი მაშინ ერთაზიღეთ. ლალები. ნაყვაზი გასალები. ჩარი ნაყვაზ დაუდგენ და შენ კი გენაცალები. ლალე. დივლი და ლალე. ჩარი ნაყვაზ დაუდგენ. აი ბოდიში. არა. თქვენ კი გენაცალეთ. კარგად იყავით, მადლობა. და თუ იცით მათი სიმღერების ეპიათ მოიწონეს. რა, ეხლა ხوارდე ვიწყე ბაზარში ნინო ჩხეიძე და არ მინ არ მემღერება, ჯერ ვერ გამიყიდია ვერც ერთი და ორი. ხოდა ქესის რომელი სიმღერა გიყვარს? რა ვიცი, მაგალითად კაბრიოლეტი. მე გავყიდი ჩემ სიმღერებს და ვიყიდი კაბრიოლეტი. სიმღერა ლალები ეგეც მიყვარს კი გასარები ძალი ვაყვაც დაუდგენ და შენ კი გენაცალები ეს სიმღერით გავყიდოთ ესე ინდაურები აი ماشي სიმღერა თორშო შენ დაიწე ბატონო რომელი სიმღერა არ ვიცი მე არ ვიცი თბილისი და წაღვერი გოგო ან როგორ დაგია ანდრა ლექსი გიმღერო გოგო ჩემო სიყვარულო ვარდის ადამიანის ფერო ნუ თუ აღარ გაგახსენდი რაც საქედან წახვედი გამიღერება ორი და ერთად იყოს თბილისიდან წახვერი აი ხო კენდა ვინდა ვერ წარახვენ
მე და მე როგორ უნდა? ხო, კარგად ხარ. მართალია, ძალიან მოწონთ Twitter-ი და Instagram-ი, მაგრამ ძალიან მაგრად უსმენენ, მაგრამ ურჩევნიათ მაინც მოსმინონ. საქართველოში უნდა იმღეროს ქართველმა. ახალციხის მერიამ გამოყო 20000 და ჩამოყავთ ცნობილი ამერიკელი მომღერლები Twitter-ი და Instagram-ი. როდესაც გაიგო ეს ნინო ჩხეიძემ და გია სურამელაშვილმა, მათ თავიანთი ინიციატივა გამოიჩინეს და თქვენ რომ 5000 ჩვენ გადაგვიხადეთ და ჩვენ ჩამოვაგდოთ. თქვენი აზრით ამერიკელები უნდა ჩამოიყვანონ და ახალციხეში ამღეროს და ამხელათ ახა დაიხარჯოს თუ ჯობია რომ ადგილობრივები ნინო ჩხეიძე და გია სურამელაშვილი ამღერონ? თქვენ რა სპიკი? ჩვენი ეგო ოცნებამ გადაწყვიტოს და ვინაც იოცნება იმან. იცოდეთ, წამო დავიღალე რა დავისვენოთ, წამოდი მოდიოთ შენ ჭირმი და ნა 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 ნინენა. აქ ჩამოვჯდები ცოტა ხანი და მიდეთ. აი მე რა кайია. ხო და ნანა ესე ცოტა ხანი დავისვენებთ, ხა შევისვენებთ და გავაგრძელებთ ისე მე გამოკითხავს, ესე იგი როგორ ჩანს რომ ხმაც ქონია, თურმე ჩვენს კარგად ვიცით ნინოს სიმღერებიც, გიასის Twitter-ისიც, Instagram-ისიც ძალიან კარგად ვიცი და აი ინდაურებსაც ესე ამონაც მე მგონი ჩვენი დიალოგი კარგად. კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველას ახალ წელს და ეს წელი ყოფილიყოს თქვენი ოჯახებისთვის ბედნიერი, წარმატების, სიხარულის, სიყვარულის მომტანო. მეც მოგილოცავთ ახალ წელს. მეც მოგილოცავთ ახალ წელს. და ის ყველაფერს საუკეთესოს ისურვებთ და ყოფილიყოს წარმატებების წელი, ეს 2015 წელი. ჩვენ ცოტას დავისვენებთ, ხა დავიღალეთ. ვაი. მოგეხსენებათ, რომ სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორი ყოფილი მორაგბეა. ცნობილი გახდა, რომ მან საახალწლოდ 4 გოჭი იყიდა. ნახოთ, მოერევა თუ არა იგი 4 გოჭს. ცნობილი გახდა, რომ სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორი იცით, რომ ყოფილი მორაგბეა. მან საახალწლოდ 4 გოჭი იყიდა. თქვენი აზრით მოერევა თუ არა? ანუ 4 გოჭი შეჭამს საახალწლოდ? როგორ შეჭამ 4 გოჭს? თუ სწვიშვენ არ უნდა დავიჭი, როგორ შეჭამ 4 გოჭს? დავიჭი, ესე ჩვენ შეჭამ. არა, ორიენტირება. მორაგბეა და. მერე რა მორაგბეა? ჭამის თუ ხარ არის მორაგბე? აპერანდე გოჭი. ერთ კვირაში? ერთ კვირაში. ანუ ზერახაცამდე იყო. კი. კარგი, დიდი მადლობა. ორ შეინახავს. ორს ახლა შეჭამს ორ გოჭს ახაცამდე და შევა. გოჭია და საახალწლო მორაგბეა. თქვენი აზრით ახაცის შეჭამს რა უნდა? რა? რატომ? 4 გოჭი როგორ უნდა შეჭამოთ რა? სადამდე გასტა ეს ამოწყობილი? რავი, თუ არ დაფუჭდა ვერ ხარ. 4 გოჭი რო იყირა, ესე იგი შეჭამს შულო, ვინცაც არა აქვს ფული, ვერცერთ ვერ ყიდულობს და ვერ ჭამს. იმდენამეს ჭამენ ქართველი პოლიტიკოსები, რომ 4 გოჭიც არ გაუჭირდებათ, დარწმუნებული ვარ მაგაში. არ უნდა იყიდოს, იმანეს ჭამოს 4 გოჭი, მე 100 გრამი მაინც შემაჭამოს. არ იქნება ზაკაცები ეყოლება შენ? ხარი გასტა 4 გოჭი. არ ვიცი. გამექცი. არ მგონი რომ შეჭამს. 4 ერთად? კი, 4 გოჭი. არა, 4-ს მაინც არა მგონია. არა. მე საერთოდ არ ვჭამ. მე საერთოდ არ ვჭამ. და? არა. მარტო ვერ შეჭამს, მაგრამ ეს ოჯახთან ერთად რატომ ვერ შეჭამს? გოს, რამდენ ხანში შეჭამს? 4 გოს. დაახლოებით 2-3 თვეში შეჭამოს. 4 თვეშია თვითონ. გაგიწყო. ო, მაშინ შეჭამს. 2 თვე, 1 თვეში შეჭამს 2 თვეში. თუ კი უნდა და უნდა ეყიდა. ეს შეჭამს მასებს პირველში. მაგა შეჭახო შეჭამს თუმები ეყოლება. ერთ შეჭამს და 4-ს ვერ შეჭამს. რატომ? რატომ ეს? ერთი კაცა ვერ შეჭამს 4-ს. თვითონ 4 არა, როგორ უნდა შეჭამო? არა, არ შეიძლება 4 2 ერთმა არ შეიძლება შეჭამოს. რატომ არ შეჭამოს? შეიძლება შეჭამოს. ერთი 2 ძველ ახალწლამდე შეჭამოს. ჰა. ანუ ჩვენი გამოკითხვა ალფამარკეტში ამით დასრულებულია, ამ კადრებს იხილავთ საახალწლო გადაცემაში და ჩვენ გვინდა რომ მოგილოცოთ კიდევ ერთხელ დამდეგი 2015 წელი, გვინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, ხვავი, ბარაქა.
არ მოკლებოდეს თქვენ ოჯახებს. ძალიან კარგი იყო, ხო არ თქვა? ჩემი ერთმართლა კარგი იყო და რასთავარია სახალისო და ალბათ ვიღაცას გავამხიარებლებთ ამ ახალ წელს. ჩვენი წვლილი შევიტანე. კი. მომავალ შეხვედრამდე. ტოპ 9